ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად გემშვიდობისა 14 საათი 25 წუთი გახლავთ რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განვაგზავნოთ მუშაობას გუშინ თბილისში სამეცნიერო დიპლომატია მშვიდობისა და განვითარებისთვის ამ სახელწოდების სიმპოზიუმი გაიხსნა თბილისის ტექნიკურ უნივერსიტეტში რუსთაველის სამეცნიერო ფონდთან ერთად და რითი გამოირჩევა ეს ღონისძიება რომელიც დღესაც გრძელდება რა როგორია მისი შინაარსობრივი ნაწილი ამ თემაზე ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის საერთაშორისო ურთიერთობებისა და ფონდების მოძიების სამსახურის უფროს კალბატონ რუსუდან ჯობავას რომელიც ხაზზეა გამარჯობა გესმით ჩვენი ხმა დიდი მადლობა მოწვევისთვის დღევანდელი სიმპოზიუმი ორგანიზებულია შოთა რუსთაველისა და საქართველოსი ფრანკოფონიის უნივერსიტეტო სააგენტოს მიერ ეს არის ფონდის ასე ვთქვათ ცხოვრებაში პირველი საერთაშორისო ტიპის კონფერენცია რომელიც საერთაშორისო დიპლომატიას ეძღვნება ჩვენ ბევრი მივჯელე თუ რა ფორმატი წასულიყო ეს ღონისძიება და თავის დროზე შევჯერდით რომ ყოფილიყო ისეთი ფორმატის სადაც მოხდებოდა ყვეთა მეცნიერების ტექნოლოგიების და საერთაშორისო ურთიერთობების და ასევე სათაურზეც ბევრი ვიმსჯელეთ და იქ რაც დღევანდელ მსოფლიოს ძალიან აკლია ეს არის მშვიდობა და განვითარება ну эс а ასევე შემიძლია გითხრათ ის რომ სიმპოზიუმის ერთ-ერთ ღერძად ავიჩრიეთ კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაში სამეცნიერო დიპლომატიის როლი და ჩვენთან ჩამოვიდნენ სტუმრად მონაწილეობა მიიღეს მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონებიდან ექსპერტებმა მეცნიერებმა ეს გახლავთ უკრაინიდან ლვოვის პოლიტექნიკური უნივერსიტეტიდან ასოცირებული პროფესორი ალექსანდრ ბერეშკო, ისრაელის ტექნიონის უნივერსიტეტის პროფესორი, ასევე სომხეთიდან მოვიწვიეთ ენების უნივერსიტეტიდან, აზერბაიჯანიდან, ასევე მეცნიერი ენების უნივერსიტეტიდან, მოლდოვის დიპლომატიური სკოლის ხელმძღვანელი დირექტორი და მოვიწვიეთ ექსპერტი სამეცნიერო დიპლომატის მიმართულებით ბრიუსელიდან. კალბატონ რუსუდან გესმით ჩემი ხმა? კი ბატონო. შეიძლება კითხვა დაგისვათ. თვითონ დასახელებაც ალბათ ბევრ რამეს ამბობს სამეცნიერო დიპლომატია მშვიდობისა და განვითარებისთვის. და მეცნიერების ზოგადობა და მეცნიერების მოცულობითობა გასაგებია და ყველასთვის ცნობილია. თუმცა ამ შემთხვევაში რა იყო ამ მოწვეულ სპეციალისტებთან ერთად საუბრის ძირითადი საგანი და თქვენ როგორც ეროვნული სამეცნიერო ფონდი შოთა რუსთაველისა როგორ ხედავთ სამშვიდობო თუ მშვიდობის უზრუნველყოფის თვალსაზრისით ქართული სამეცნიერო აკადემიური სივრცის ჩართულობის რა მექანიზმებსა და საშუალებებს ხედავთ ან განიხილავთ? ან სიმპოზიუმი ძალიან ბევრ თემებს აერთიანებდა, ნუ აერთიანებს, იმიტომ რომ დღესაც მართავთ ჩვენ ფონდში სიმპოზიუმს. ეს გახლავთ, ასე ვთქვათ, ძირითადად ორი მიმართულებით წავიდა ეს სიმპოზიუმი, ეს გახლავთ მეცნიერება დიპლომატიისთვის. დიპლომატია მეცნიერებისთვის, მაგრამ რამოდენიმე ასე ვთქვათ, თქვენ მიმართულებს მოიცავდა, ასევე დიასპორის როლი სამეცნიერო დიპლომატიისთვის, რამდენადაც რუსთაველის ფონდს აქვს პროგრამები, რომლებიც სწორედ ჩვენი თანამემამულეების დამსახურებაა. ეს გახლავთ იულიხთან სამეცნიერო პროგრამა, ასევე ბევრი სხვა პროგრამები, რომლებიც ასე ვთქვათ, ჩვენი დიასპორის წარმომადგენლების ინიციირებით შეიქმნეს წარმატებით მიმდინარეობს. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ სამეცნიერო დიპლომატიის თვითონ მეცნიერების წვლილი მშვიდობისთვის ძალიან დიდია და შემიძლია ციტირება მოვახდინო, რომელიც არის ასე ვთქვათ ერთი ნობელი დიპლომატის, ეს არის გარკვეული რბილი ძალა, რომელიც აშენებს ძალიან მყარხიტებს და ურთიერთობებს. ნუ დიპლომატიის ღირებულება მშვიდობის უზრუნველყოფისთვის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულია და მისი აღმატებულება ამ ხრივ არნახული ღირებულებისაა.
რაც შეეხება დიპლომატიას და მეცნიერებას, თქვენ სამი მიმართულება ახსენეთ: სამეცნიერო დიპლომატიის როლის გაძლიერებისთვის, მეცნიერების გავლენა დიპლომატიაზე, პოლიტიკის შემუშავება და საერთაშორისო ურთიერთობები. აი ეს მოცულობითობა ჩვენ რეალობაში, ამ კუთხით ჩვენი რეალობა როგორია საერთაშორისო თანამეგობრობის ჭრილში, და მეორე კითხვა, თქვენ როგორც რუსთაველის სამეცნიერო ფონდი, თქვათ ხომ არ ფიქრობთ, ან ხომ არ გაქვთ უკვე რაიმე ტიპის საგრანტო მიმართულებების სწორედ სამეცნიერო დიპლომატიისა თუ ან მეცნიერების დიპლომატიის თვალსაზრისით? სამეცნიერო გაქცევთ ამაზე პასუხს, ან სამეცნიერო დიპლომატიის როგორც კონკრეტულად ასეთი ამასთან მონათესავე პირობით გვაქვს ჩვენი პროგრამები, რომელიც ამ პროცესს ხელს უწყობს. ეს არის ინტერნაციონალიზაციის მიმართულებით ჩვენი დიდი სწრაფად პროგრამები, საერთაშორისო ბილატერალური მიმართულებები, რომელიც ჩვენ გვაქვს. ასევე ეროვნულ დონეზე ჩვენ გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიების ხელშემწყობი საგრანტო კონკურსები და სხვა და სხვა ტიპის კონკურსები, რომლებიც იკვლევენ აი ესეთი მიმართულებით, ასე ვთქვათ, ცოტა ამ მიმართულებით არის ეს პროექტები. არის კავკასიოლოგიის მიმართულებით, არის საზღვისპირა რეგიონების შემსწავლელი საგრანტო კონკურსები. ანუ ძალიან მინდა აღვნიშნო, რომ ეს ამ სიმპოზიუმზე ჩვენ საშუალება მივეცით ჩვენს გრანტიორებს წარმოედგინათ ეს თემები, რომელიც რუსთაველის ფონდის დაფინანსებით, ასე ვთქვათ, ხელშეწყობით განხორციელდა და ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ იქ იყო აფხაზეთთან მიმართებაში ჩვენი ურთიერთობები, ოსეთთან მიმართებაში, და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს სიმპოზიუმი ამ კუთხით და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა საერთაშორისო ექსპერტების მხრიდანაც. გასაგებია. მადლობა და კიდევ ერთხელ გვითხრათ, გუშინ დაიწყო კონფერენცია, სიმპოზიუმი დღეს გრძელდება და დღეს სრულდება, თუ როგორია და ამის რაღაც სამომავლო საქმიანობასთან დაკავშირებით ხომ არ ქონიათ რაღაცა შეთანხმებებიც ამ მიმართულებით? კი, ბეტონო, გუშინ დაიწყო, გუშინ იყო, ანუ სიმპოზიუმი მოიცავს ორ დღეს, გუშინ 18 აპრილს იყო კონფერენცია, რომელიც აერთიანებდა პოლიტიკოსებს, მეცნიერებს, ჩვენს საჯარო მოხელეებს, საერთაშორისო ექსპერტებს. დღეს უშუალოდ რუსთაველის ფონდში გამართეთ სემინარი ღია მეცნიერების როლი სამეცნიერო დიპლომატიის მიმართულებით, და ჩვენმა უკრაინელმა კოლეგამ ლვოვის პოლიტექნიკური უნივერსიტეტიდან გააკეთა პრეზენტაცია, ასევე საზოგადოება შეთავაზა თანამშრომლობის კონკრეტული აქტივობები, და ასევე ჩვენ დიასპორის წარმომადგენელმა მანანა თანდაშმა ისაუბრა დიგიტალურ მეცნიერებაზე, და ასე ვთქვათ, ეს იყო ძირითადი ის მიმართულებები, რაც ჩვენს მეცნიერებს გააცნეს და ქონდათ კონკრეტული თანამშრომლობის შეთავაზებები. გასაგებია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო. ვიცი, რომ ახლაც მიმდინარეობს სიმპოზიუმი, თქვენ გამოხვედით იმისთვის, რომ ჩვენთვის მოგეწოდებინათ ეს ინფორმაცია და წარმატებულ საქმიანობას გისურვებთ. დიდი მადლობა. რადიომედის პირდაპირ ეთერში ჩვენ შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის საერთაშორისო ურთიერთობებისა და ფონდების მოზიდვის სამსახურის ხელმძღვანელს, კალოტან რუსუდან ჯობავს ვესაუბრეთ, და ჩვენი დიალოგის მიზეზი გახლდათ ის სიმპოზიუმი, რომელიც გუშინ დაიწყო და დღეს გრძელდება, სიმპოზიუმის სახელწოდებით სამეცნიერო დიპლომატია მშვიდობისა და განვითარებისთვის. ჩვენი რესპონდენტთან დიალოგი აიწერება რადიო ამინდის Facebook გვერდზე. ახლა თბილისი დროი 14:34 წუთი გახლავთ. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე, ზაზა ჭითანავასთან ერთად. რეკლამა რადიო იმედზე.